აი ახლა ნახეთ რა ხდება ბავშვებო. იყო და არა იყო რა ღვთის უკეთესი რა იქნებოდა. როგორც თქვენი თქვით ხო. იყო ერთი მოხუცი ქალი. და ამ ეს ქალი გამოიყურებოდა ძალიან ახალგაზრდულად. ნახეთ აი საერთოდ როგორ არის იცი? თქვენ რო ახლა თვალები გიციმციმებთ ხოლმე და თქვენს თვალებში რო ვარსკვლავები თამაშობს, ეგ იცი ის იბრალია. თქვენი გული არის სუფთა და მაგიტო ხდება ეგრე. რაც უფრო სუფთა ადამიანის გული, მით უფრო თვალებში სილამაზე აქვს. თვალებს ის კი არ ალამაზებს, რომ ჩაიხატავენ ხოლმე და თვალები აღარ უჩათ. თვალებს ალამაზებს გული. როგორ ამბობენ, რომ თვალი არის სულის სარკეო, ეგრე არ არის? შეიძლება პირით გაიღიმო რაღაცა ასე ისე, მაგრამ მოაჩვენო ადამიანებს, რომ შენ გაუღიმე თუ გიხარია თუ ასე შემდეგ. მაგრამ თვალები აუცილებლად დაგაბეზღებენ რა ხდება გულში. გესმით? თვალები თვალებს ვერაფერს ვერ უზა. ერთი მაშინ უნდა დახუჭო, რომ ვერ გაიგონ შენს შიგნით რა ხდება. იმიტომ რომ რაც გულში აქვს ადამიანს, ის ჩანს თვალიდან. თვალებით იყურება ადამიანის გულში. ახლა ნახეთ რა ხდება. შვილიშვილები ეკითხებიანო, ბებო, შენო აი ამ ხნის ქალი ხარო და მაინც როგორ ახალგაზრდული გული გაქვს? და საიდან ჩანდა, რომ ახალგაზრდული გული ქონდა? თვალებიდან ჩანდა, რა? ხო, ლამაზი და უცინცინა. და ბებომ რა უთხრა, იცით? რატოა? რაღაცა მეთოდი იციო შენო ახალგაზრდობისაო? ამ შვილიშვილებს საინტერესებთ, ეკითხებიან. მე სანამ ახლა ბებო გასცემს პასუხს, თქვენ რა სიტყვით, ბებო რა სეტყოდა? აბა წესიერი გული მაქვს. აბა კიდე ბებო რა სეტყოდა? რა საშუალებები გამოვიყენე, რა პარფიუმერული საშუალებები გამოვიყენე და გავახალგა? თუ ფიტნეს კლუბებში დავდიოდიო თუ რა რასეულნე? აბა ჩანდა, მაგრამ როგორ მოახერხა ამ ბებო? მას უნდა ასწავლოს ახლა თავის შვილიშვილებს. აბა შეიძლება. აბა თვალები დაუცუნცემეთ და უთხრა, რომ თვალით უნდა გარჩიო. ბა? არა, ამ ქალმა როგორ შეინარჩუნა? აი ერთი აზრი კარგია, სიკეთეს აკეთებდა. კიდევ რა? ახლა მაგალითად ოთახში თუ დენი არ არის და სიბნელეა, ფანჯრიდან რა სინათლე გამოჩდება? არა. თუ არ გამოჩდება, თვითონ ოთახი თუ არ არის განათებული, ფანჯრიდან რა სინათლე უნდა გამოვიდეს? ეგრეა გულიც. გული თუ არ არის განათებული, თვალებიდან რა სინათლე უნდა გამოვიდეს? რა ხალისი უნდა გამოვიდეს? ბევრი ცოტები არ მოჩადებია. სხვათაშორის ახლა ამ ამბავთან დაკავშირებით ერთი რამ მინდა რომ მოგიყვე. ცოტა თითქოს გადაუხვიო, მაგრამ ამ აზრის დედაო იყო. ორი მეგობარი იყო, მეგობრები იყვნენ, მოკლედ ბიჭები. ძალიან უყვარდათ ერთმანეთი. მაგრამ მოხდა ისე, რომ რაღაცაზე შეკამათდნენ. და იმდენად შეკამათდნენ, რომ ერთმა მეორეს ხელიც კი გაარტყა. და წავიდა ეს მეგობარი და ქვიშაზე დაწერა, რომ დღეს ჩემმა მეგობარმა ხელი გამარტყა. მერე გავიდა დრო და ეხა საბანაოდ არიან წასულები. და ეს ვისაც ხელი გაარტყეს, იხრჩობა. აი რო იტყვიან ხოლმე ფეხი გაენასკვა, და ძაღლი დაეჭიმებათ ხოლმე. იხრჩობ. თავისი მეგობარი ჩახტა და ამოიყვანა ეს თავისი მეგობარი. და წავიდა ეს და მერე უკვე ქვიშაზე კი აღარ დაწერა, ადგა და ქვაზე ამოკვეთა. რო დღეს მე ჩემმა მეგობარმა სიკვდილს გადამარჩინა. რატო გააკეთა ეს? აბა? იმიტომ რომ ქვიშა ქარდა უბერავდა წაშლიდა. წაშლიდა. აი ხედა? იმიტომ რომ მე მინდაო რომ შენი გაკეთებული სიკეთე დავიმახსოვრო და ქვაზე რაღაცას ამოკვეთავ, ის ხო აღარ წაიშლება. ხო და ქვიშაზე კიდე იშლება. თუ რა ადამიანი რამეს გაწყენინებს, ის უნდა დაივიწყო. და თუ სიკეთეს გაგიკეთებს, ის უნდა ქვაზე ამოკვეთო, ან უნდა დაიმახსოვრო. ხო და ახლა აქედან გამომდინარე, ბებო რა სეტყოდა თავის შვილიშვილს? რატომ ვარო ესეთი ახალგაზრდა, როგორ შევძელი? რა უთხრა, იცით? ბებო
მეო თუ ვინმე სიკეთეს გამიკეთებდა, დავიმახსოვრებდი ხოლმე. და თუ ბოროტებას გამიკეთებდა, ამას დავივიწყებდი ხოლმე, წყალს გავატანდი ხოლმე. აი ახლა აქ შემთხვევით კი არ არის. მოდი შეხედეთ, თქვენ დააფიქსირეთ. მოდი, აბა, შენ რა ქვია? ნიკოლოს. ახლა რა გააკეთო, იცი? შენ ისე რომ აი მაგალითად შენ რა ქვია კუდრაჭა? ნინი. ნინიმ რო არ დაგინახოს, შენ ამ წყალზე რამე სიტყვა დაწერე. მოდი, რაღაც თითი დაწერე. ჩავრთოთ ცოტა ფანტაზია. რა შენ გინდა მარტივი 400-იანი რაღაც დაწერე. აი, არ იცი სიტყვა. მოდი შენ დაწერე. აბა. დაწერე? აბა მარტო მე მითხარი ყურში, მოდი. მე ვიცი რა სიტყვა. ორი სიტყვა დაწერე. კაი, შენ გაჩუმდი? ნინი, მოდი აბა ახლას. ჩავატაროთ ექსპერიმენტი. აბა ხა ჩაიხედე ამ წყალში და რა დაწერა ნიკოლოზმა გითხრა. არ იცი. აი ხედავ, წყენას თუ ისე გააკეთებ, რომ აი წყალს გაატან, მეორე ადამიანი ვერ გაიგებს, რომ შენ ასეთი ნაწყენი ხარ. ხო მართალი? ქვიშაზე რო დაეწერა, ხო უფრო გამოჩდებოდა რაც დაწერა. ხო და აი ასეთ ქვაზე რო დაეწერა, ეხლა მე რომ მიკეთია. აჰეთ. აი. აქ რო ამოეკვეთა, ხო ის სამუდამო დარჩებოდა. ესე იგი, აქედან გამომდინარე, ჩვენ რო ვინმე რამე სიკეთეს გვიკეთებს, აი გულზე უნდა ამოკვეთო, უნდა დაიმახსოვრო კარგად. თუ ბოროტებას გაგიკეთებს, მაშინ ასე წყალზე უნდა დაწერო. რადგან ის წყალს დაყრება. რო ის წყალს უნდა გაყვეს და გაქრება. აი, შენ რა ვინ ვერ დაინახავ. აი, შენ განაცხად. და ამ მოხუცი ბებოს გული რო ასეთი კარგი შერჩა ბოლომდე, ეს იმის ბრალია, მე დასხედით ისევ დასხედით. ბებო მოთხრა, ბებო მოთხრა რო ღმერთმავ ადამიანსო ორი უნარი მიანიჭაო. აი ნახეთ, არა, აი ნახეთ ბავშვებო, ეს ორი უნარია, რაც ჩვენ ცხოვრებას ძალიან გამოგადგება. თქვენ თუ გინდათ რო გაიზდებით, თქვენი თვალები ისევ ასე ციმციმებდეს და თავის ჩვენი გულის სიკარგეს გამოხატავდეს, რა უნდა ვქნათ, იცი, აი ეს ორი უნარი უნდა დავიმახსოვროთ. პირველი, ეს არისო დამახსოვრების უნარი. დამახსოვრების უნარი. ადამიანს შეუძლია რაღაცა დაიმახსოვროს. მეორე, ეს არის უნარი დავიწყების. თუ რაიმე კარგი გაიგე, უნდა დაიმახსოვრო. თუ რაიმე ცუდი გაიგე, უნდა დაივიწყო. ეს უნარები სწორად უნდა გამოიყენო. ზოგჯერ ჩვენ პირიქით ვაკეთებთ, თუ ვინმე ცუდი რამე გაგვიკეთა, ვიმახსოვრებთ. თუ კარგი გაგიკეთა, ივიწყებ. ეგრე არ შეიძლება. ეგრე თუ გააკეთებ, ეხლა ნახეთ ეგრე რო გააკეთე რა მოხდება. წადი ბარბარე, სად ახარ? ის მომიტანე, რაც წაღა რო გაგარეცხა. სად არ ბარბარე? წადი აბა ნახე სადაა. ეს პატარა ჯამი უნდა ყოფილიყო რაღაც. ეხლა ჩვენ ნახოთ ჩვენი გული როგორი იქნა. ქვიშაზე გამოჩდებოდა, ქვაზე? ქვაზე რო ამოეკვეთა, აი მოიტანე. ეხლა ნახეთ ესეთი რამ. ეს არის ჩვენი გული. წარმოიდგინეთ, რომ ეს არის ჩვენი გული. ჩვენ გავიგეთ. აი ასეთი ამბავი. ეხლა ეს დავიმახსოვროთ თუ დავივიწყოთ? ანუ გულში შევინახოთ, ხო მართალი? აი გულში შევინახოთ ეს. ეხლა ჩვენ გავიგეთ აი ესეთი ამბავი. ეს კაი ამბავი იქნება? ამას რა უყოთ? დავიწყოთ, დავივიწყოთ. აი ეს დავიწყეთ და წყალში ჩავაგდეთ. ოღონდ ასეთ პატარა წყალში კი არა, აი ოკეანეში რო რამე ქვა ჩააგდო, იქიდან კიდე კვალი დარჩება? არა. ხო და აი ესე უნდა ჩააგდო და კვალი აღარ დარჩეს. წავიდა ის, დამთავრდა. მერე კიდევ კაი ამბავი გაიგე, აი თან სამი კარგი ამბავი გაიგე. ვიღაცამ სიკეთე გაგიკეთა. შენ ეს დაიმახსოვრე. და ეხა გავიდა დრო, წლები გავიდა და შენ ბევრი სიკეთეები დაიმახსოვრე. ეხა ნახე, აი ბევრი სიკეთეები დაიმახსოვრე.
ნახე როგორი ლამაზია მერე შენი გული, როგორი სიტყვებით არის სავსე, ხომ არ თალი? მაგრამ ჩვენ რო ეხლა ეს სიკეთეები დაგვევიწყებინა სხვის მიერ გაკეთებული სიკეთე და მარტო ცუდი დაგვემახსოვრებინა, აქ რო ეხლა სუქები იყოს, ეს ლამაზი გული იქნება და ხო, ესე იგი როგორ? ო, ბოროტებით გავსებული გული, მერე თვალი რო ჩაიხედებოდი იმ ბოროტებით გავსებულ გულში, თვალი რას საჩვენებდა? ო, თვალები იქნებოდა მოწყენილი, დაღვრემილი, გაბოროტებული. ეხა ადამიანი კარხასტიაძე რო ადამიანი რომ რისხანებს, თვალები ერთნაირი კი არ აქვს. ეს ცხოველის თვალებია გაგიჟებული, მეორე დამშვიდებული თვალები, ანგელოზის თვალებია. აი თქვენ რო გაქვთ ეგეთი თვალები. ამიტომ გაუფრთხილდით თქვენს გულს და ამითი გაუფრთხილდებით თქვენს თვალებს. და რო გაიზრდებით და უკვე ასაკიც რო გექნებათ, თქვენი გული თუ ასეთი გემრიელი იქნება, თუ კარგ ამბებს დაიმახსოვრებთ. თვალები ისე იციმციმებს, როგორც დღეს იციმციმებთ. გასაგებია? აი, ეს კარგი ამბები მერე ბოლოს თქვენ უნდა გაგინაცვლოთ. ვისაც კარგი ამბები არ უნდა, ქვებიც არის და იმას გაგინაცვლოთ.